Tu ráme, ager šeins makats libiotka auks amugatrebs. Ara უკარო მიდიოდა ზემოთი ასული ხო? ჰა? ალბათ, ხო. ახალზე ვაი ფუნდოდა კაი. თუ ეხა ვიდეო ეძგები მარა. კაი ასასვლელია. დიდი, დიდი, აი ხედავ, ხშე რაზდულ გამო. იმედი არ გადაგვიურს. სამო, სამო. ბრავო. აბა ისე გამო. როგორი გაიკატა ვან ნახე რა. აკა, აკ ხო. აკ ჩაყირავდები შიგნით. შენი კალი ეს არ არის. ეს იყო უაზის კალი. არა, გამაზა იმან ეს კალი.